ახლა მსოფლიოში ორი ტიპის ადამიანი არსებობს. პირველი, ყოველ 1 საათში უყურებს ვიდეოს. მეორე კი აი ამ ვიდეოებით ცხოვრებას იცვლის. განსხვავება მათ შორის ტალანტი არ არის. განსხვავება მხოლოდ ერთია, რომელ მხარეს დგას კამერა. დღეს კი გაჩვენებ თუ როგორ გადაიქცა ეს განსხვავება $500 მილიარდ. და ამ პროფესიას დღეს კრეატორი ჰქვია, კონტენტის შემქმნელი და მთელს ინდუსტრიას ჰქვია შემოქმედების ეკონომიკა. ახლა კი ციფრები წყაროებით. ეს პროფესია არსად არ ფიგურირებდა. ვერც ტესტებში იპოვდი და ვერც მშობლებს გააგებინებდი. არც ფაკულტეტი ჰქონია. სამაგიეროდ კი Goldman Sachs-ი მას 9 ტრილიონიან ღირებულებას უწევს. და იცი რა არის ამ ამბავში ყველაზე უცნაური? ის რომ აი ამ ეკონომიკას შენ აფინანსებ ყოველ დღე იმ 60 დღით, რომელიც წინა ვიდეოში დავთვალეთ. დღეს კი აუდიტს ვაგრძელებთ, თუმცა ამჯერად მაგიდის მეორე მხრიდან. და ვნახოთ ვინ ზისი. რამდენს იღებს და რაც მთავარია, გაჩვენებთ ერთ ციფრს, რომელმაც პირადად ჩემი დამოკიდებულება სრულად შეცვალა. და სანამ ამ ციფრებს ჩავშლით, ერთი წამით გავჩერდები, რადგან ალბათ ბევრი პირველად ხართ აქ. მე დათო ვარ, ეს არხი კი ერთ თემაზეა. როგორ გადადიან ადამიანები კამერის მეორე მხარეს. იქ, სადაც შენი დრო ნედლეულიდან შემოსავლად იქცა. მაგრამ ჯერ გაჩვენებ, როგორ გამოიყურება ეს მხარე ციფრებით, iluzიების გარეშე. შემდეგ კი ვაჩვენებ გზასაც. Goldman Sachs-ის კვლევითი დეპარტამენტი ხალხი, რომელიც ემოციებს არ ენდობა, წერს, რომ ამ ეკონომიკის მოცულობა 2027 წლისთვის 250 მილიარდიდან 480 მილიარდ დოლარამდე გაიზრდება. ეს კი გაორმაგებაა, თანაც წარმოუდგენლად მოკლე დროში. რამხელაა 9 ტრილიონი? მოდი სასწორზე დავდოთ მთელი მსოფლიოს კინოთეატრები. ჰოლივუდის ჩათვლით წელიწადში 20 მილიარდია. მთელი მსოფლიოს მუსიკალური ინდუსტრია, Spotify-სა და კონცერტებით კიდევ 20 და დავამატოთ ამას NBA-ის, ჩემპიონთა ლიგისა და ფორმულა 1-ის ყველა გუნდის ღირებულება ერთად. ეს ეკონომიკა უკვე დღეს მათზე დიდია. 2027 წლისთვის კი ყველას ერთად ჩაისოს ჯიბეში. და კიდევ ერთი სასწორი, უფრო ახლობელი. საქართველოს თვლიანი შიდა პროდუქტი ყველაფერი, რასაც მთელი ქვეყანა ერთ წელიწადში ქმნის, დაახლოებით 33 მილიარდი დოლარია. ანუ ეს არა პროფესია 2027 წლისთვის 15 საქართველოს გაუტოლდება. პროგნოზი მომავალია, რომელიც შეიძლება არ დაიჯერო, მაგრამ აი რაც უკვე მოხდა. YouTube-მა ოფიციალურად განაცხადა, რომ 2021 წლისთვის კრეატორებზე, არტისტებსა და მედია კომპანიებზე 100 მილიარდ დოლარზე მეტი გადაიხადა. წარსული დროა. ეს ფული უკვე ადამიანების ჯიბეშია. წელს კი პირველად ისტორიაში ალფაბეტმა YouTube-ის მფლობელმა ცალკე სტრიქონად გაასაჯარო ამისი შემოსავალი, რომელიც წლიურად 60 მილიარდ დოლარზე მეტს აჩვენებს. ეს მხოლოდ YouTube-ი არ არის. მეტამ, Instagram-ისა და Facebook-ის მფლობელმა მარტო 2025 წელს კრეატორებზე თითქმის 3 მილიარდი გადაიხადა. ბრენდები კი ინფლუენსერ მარკეტინგზე წელიწადში 32 მილიარდს ხარჯავენ. და ამ ეკონომიკაში დღეს 200 მილიონზე მეტი ადამიანი მონაწილეობს. 2 საფრანგეთის მოსახლეობა. ახლა კი შევაჯამოთ პროფესია, რომელიც 10 წლის წინ სასაცილოდაც არ ყოფნიდა, დღეს უფრო დიდია ვიდრე მუსიკა და კინო ერთად. და ის გაჩნდა ჩვენს თვალწინ, ჩვენი სკროლის დროს. ახლა კი აი ეს მილიარდები გვერდზე გადავდოთ და ერთი ღამე წარმოვიდგინოთ. 2016 წელი, ღამის 12 საათი. 2 ადამიანი, 2 თითქმის იდენტური ოთახი, 2 იდენტური ტელეფონი. პირველი დივანზე წევს და სკროლავს. მეორე კი იმავე ტელეფონს სტატივზე დებს და კამერას რთავს. ხმა უკანკალებს, ვიდეო უხეშია. პირველი 10 ვიდეო საშუალოდ 40 ნახვას აგროვებს. აქედან 9 ნათესავები არიან, რომლებიც თან დასცინიან. ეგ რა საქმეა? ნორმალური სამსახური იშოვე. 10 წელი გავიდა. პირველი ადამიანი დღესაც დივანზეა. სკროლავს. ალბათ ცოტა უკეთესი ტელეფონით. მეორე კი ზუსტად იმ არასაქმეში მუშაობს, რომელსაც დასცინოდნენ. და მისი მსგავსები წელიწადში 100 მილიარდზე მეტს იღებენ. მხოლოდ ერთი პლატფორმისგან. განსხვავება მათ შორის ტალანტი არ ყოფილა. განსხვავება იყო ის, თუ რომელ მხარეს იდგა კამერა. და აქ მინდა ერთი რამ ძალიან ზუსტად თქვა, მეგობრებო. რადგან ეს ვიდეო მოტივაციური ზღაპარი არ არის, იმ მეორე ადამიანს უბრალოდ არ გაუმართლა. მას ლატარია არ მოუგია. ის უბრალოდ ბევრად ადრე მიხვდა.
იმას, რასაც შენ ახლა აი ამ წუთებში ხვდები. დღეს ყურადღება აქტივად იქცა და აი 60 დღე, რომელიც წინა წელს ეკრანებთან გაატარე, ვიღაცისთვის ნედლეულია და ეკონომიკაში სადაც მთავარი ნედლეული შენი ყურადღებაა, მხოლოდ ორი როლი არსებობს. ან შენ ხარ ეს ნედლეული, ან ის ვინც ამას აგროვებს. გახსოვს წინა ვიდეო, ჩვენ ვთქვით, რომ შენ დროს კი არ კარგავ, არამედ ვიღაცას უთმობ. დღეს იმ სათქმელს მეორე ნახევარი გამოუჩნდა. ის, რასაც შენ გასცემ, ვიღაცამ თავის პროფესია დაქცია. ვიცი ახლა რაც გაიფიქრე, ორი რამ გაიფიქრე და ორივეს გეტყვი. პირველი, მართალი ხარ ნაწილობრივ. ამერიკული ბაზარი ყველაზე დიდია. მაგრამ აი აქ არის ის დეტალი, რომელიც ამ ეკონომიკას ისტორიაში ყველა წინა შესაძლებლობებისგან განასხვავებს, რომ მას გეოგრაფია არ აქვს. ქართველი ექიმი ქართულ ხელფასს იღებს, ქართველი იურისტი ქართულ ტარიფს. მაგრამ ვიდეო, რომელსაც შენს ოთახში წებ, შეიძლება ერთდროულად უყურო ლონდონში, ბერლინში, შესაბამისად კი რეკლამის ფულიც იმ ქვეყნების მასშტაბით შემოვა. პირველად ისტორიაში შენი ცხოვრების გეოგრაფია აღარ განსაზღვრავს შენს საათის ღირებულებას. აი ამ თემას კი ცალკე ვიდეოს მივუძღვნით ციფრებით, რეალური RPM-ებითა და ქართული და ამერიკული ბაზრის ანალიზებით. მეორე, უკვე გვიანია, ბაზარი გადავსებულია. ახლა დააკვირდი აი ამ ლოგიკას. Goldman Sachs-ი ამბობს, ეკონომიკა 250 მილიარდიდან 480 მილიარდამდე გაიზრდება. ეს ნიშნავს, რომ 2027 წლის ბაზრის თითქმის ნახევარი ჯერ არ არსებობს. ის ფული, ის აუდიტორია, ის ნიშები ჯერ არ შექმნილა. გვიანი რომ იყოს, ციფრები დაიკლებდა, ხო? უკან წამოვიდოდა. აქ ციფრი ორმაგდება და კიდევ ერთი რამ, რასაც გვიანია თქმელები ვერ ხედავენ. 2016 წელს კონკურენცია მართლა დაბალი იყო, მაგრამ არც ინსტრუმენტები არ არსებობდა. არც ცოდნა, მით უმეტეს AI ინსტრუმენტები. დღეს, რა თქმა უნდა, კონკურენცია მაღალია, მაგრამ ის ბილიკი, რომელსაც პიონერები წლობით ვკაფავდით, გზად იქცა. შენ ის აღარ უნდა გაკაფო. ადრე და გვიან, აქ არასწორი კითხვაა, მეგობრებო. სწორი კითხვა, ხარ თუ არა მზად იყო ის, ვინც სწავლობს. ახლა კი ის ნაწილი, რომელსაც სხვა მსგავს ტიპის ვიდეოებში არ ამბობენ. მე არაფერს არ დაგიმალავ, იმიტომ რომ ამ არხის მთელი აზრი ციფრების ბოლომდე ჩვენებაა. ეს ეკონომიკა სამწუხაროდ არ არის სამართლიანი. მისი ფული თანაბრად არ ნაწილდება. რეალური სტატისტიკა ასეთია. კრეატორის დაახლოებით 5% გამოიმუშავებს წელიწადში $100,000-ზე მეტს. უმრავლესობა, ვინც იწყებს, საერთოდ ვერ გამოიმუშავებს პირველი თვეების განმავლობაში. ბევრიც მარცხდება და თავს ანებებს, ეს კი არის ფაქტი. მაგრამ აი ახლა ის ერთი ციფრი, რომელიც ვიდეოს დასაწყისში დაგვირდი. ციფრი, რომელმაც ჩემი დამოკიდებულება შეცვალა. 2026 წლის ინდუსტრიულმა კვლევებმა აჩვენა რაღაც და რაც 5 წლის წინ უბრალოდ არ არსებობდა. კრეატორების 45.6% თითქმის ნახევარი გამოიმუშავებს წელიწადში $10,000-დან $100,000-მდე. ამ ფენას სახელიც კი დაარქვეს. კრეატორების საშუალო კლასი. გესმის რას ნიშნავს ეს? ეს უკვე აღარ არის ლატარია, სადაც ან მისტერ ბისტი ხარ, ან არავინ. გაჩნდა შუა უზარმაზარი ფენა. ჩვეულებრივი ადამიანებისა, რომელსაც ვერასოდეს ამბობს მაგალითად ქუჩაში, მათ არ ყავთ მილიონობით გამომწერები. ეს ადამიანები გამოიმუშავებენ ნორმალურ ღირსეულ შემოსავალს იმით, რომ ერთ კონკრეტულ თემაზე სხვებზე ცოტა მეტი იცის. ლატარიას საშუალო კლასი არ ახლავს. პროფესიას აქვს. სწორედ ეს ციფრია მტკიცებულება, რომ ეს პროფესია დიქცა. ამიტომ ჩემი დასკვნა мотивაციური არ იქნება, ეს იქნება აუდიტორული. აი ეს არის რეალური ეკონომიკა, რეალური ფულითა და რეალური შანსებით. და როგორც ყველა პროფესია, ის მოითხოვს სწავლას, დროს და იმ მოლოდინს, რომ პირველი წელი იქნება მოსამზადებელი, არა მოსავლის ასაღები. და ვინც ამას ლატარიასავით ეკიდება, ლატარიის შედეგსაც იღებს, რა თქმა უნდა. ეხლა კი შევაჯამოთ, მეგობრებო, თუ სად ვართ აი ამ მოგზაურობაში. პირველ ვიდეოში დავთვალეთ შენი ცხოვრება, რომ 80 წლიდან ნამდვილად შენი მხოლოდ 13 წელია. მეორე ვიდეოში ვისაუბრეთ ქურდზე, რომელიც წელიწადში სრულ 60 დღეს ითვისებს. დღეს კი დავინახეთ, თუ სად მიდის ეს ყველაფერი. $1,000,000-იან ეკონომიკაში, რომელშიც შენი ყურადღება ნედლეულია, რომელშიც პირველად გაჩნდა საშუალო კლასი იმ ადამიანებისგან, ვინც კამერის მეორე მხარეს გადავიდა. და აქ ლოგიკურად ჩნდება კითხვა, თუ შესაძლებლობა ნამდვილია, თუ ციფრები ოფიციალურია, თუ გეოგრაფია აღარ გზღუდავს,
მაშინ რატომ არ იწყებ? და გთხოვ, მიპასუხებ, დრო არ მაქვს, ის უკვე ერთად დავთვალეთ. მეტყვი, ზარმაცი ვარ, რადგან შემდგომ ვიდეოში ზუსტად აი ამ ფრაზას დავშლით და გაჩვენებ, რომ პრობლემა არც სიძარმაცია, არც ნებისყოფაა, არც დისციპლინაა. პრობლემას სხვა სახელი აქვს. და როდესაც მას სახელს დავარქვევთ, მიხვდები, რატომ ტრიალებდი ერთ ადგილზე აი ამდენ ხანს. ეს იქნება ალბათ ყველაზე პირადი ვიდეო ამ არხზე, გამოიწერე რომ არ გამოგრჩეს.